2008 წელი ჩამოსახლდით აქან. ეგო მიგრანტები ეროზირების ამბავით. და დღემდე უკვე 13 წელი ახანე ვართ. და 2 ჰექტარი მიწა გვაქვს და არც სახლი გაფორმებული და არც მიწა და არც არაფერი. ერთეულებს აქვს აღებული 3000 ჰექტარი, 2000 ჰექტარი, 1500 ჰექტარი. საკრებულოს თავმჯდომარეა სუმბატკური ეღიანი. ვაეძულებს ქართველებს რომ აქედან წავიდეთ. აქედან წავიდეთ. ზუსტად მაღაზია იყო ეგ თემა რომ წყალი დაუწყდა სოფელს და გებედითავ თხოვეთ რომ წყალი გამოუშვიო და ჩემ პირუც რომ წყალი მოშებაო, იმის მერე დალიეთ თქვენაო. საკრებულოს თავმჯდომარე რომ ამას ეთქვის გლეხს. ჩვენ თავრობა არ ყოფს. ჩვენი თავრობის ბრალია. იმიტომ რომ ქართველს საქართველოში მიწა ენატრება. სხვაში რომ თევზია და წყალი სწურიოდეს, ისეთი ვარ ჩვენა ქართველები ამ გარალოგაში.